ეს შესავალი, თვითონ ოპერის შესავალი. ცოტა სხვანაირად არის, სხვა რიტმშია. მე ცოტა უფრო ლირიული გავაკეთე, ხე? Როგორ აქვს ავტორს თვითონ გაკეთებული ორი აკორდი მაქვს მე შეცვლილი. აი ახლა ავტორის ვერსია. თუ მოგეწონება ეგ გააკეთე. ნახე. სევდიანია ეს ნამეთარი თაში სალამოს ვაკუნესებ გაიჩიტა იქ რიტმი სხვა არის მაგრამ ესე ლირულად რო ვიწებ საწყებია ეს. კონტრასტია დიდი. Did you understand? ჩამოგეძინა გადაღებისას. გამორთე.